მე ვარ საკო ადამია 24 წლის თბილისიდან. ვარ ბიზნეს ადმინისტრების ბაკალავრი ტურიზმში. ამჟამად მუშაობ საქართველოში ერთ-ერთ ყველაზე პოპულარულ სასტუმრო ამბასადორში, ფრონტ ოფის მენეჯერის პოზიციაზე. ვარ მიზანდასახული და შრომის მოყვარე. ძალიან მიყვარს მოგზაურობა. ჩემთვის ყოველთვის საინტერესოა ახალი ქვეყნის კულტურის, ტრადიციებისა და ღირსშესანიშნაობების გაცნობა. მიმაჩნია, რომ მის საქართველოს კონკურსი არის თვითგანვითარების საკუთარი თავისა და შესაძლებლობების გამოვლენის საუკეთესო საშუალება.